Stalin satılışı bize oldu. Thank you.
ცხოვრობენ მოსვლაებო კამერა, ფაქტზე სამრძალოა, ჩვენი ოჯახის წევრები ხოლმე დაბრუნდა მუში და აქედან გამომდინარე, ცხოვრდა ბოლოთის მარკეტზე. რაც შეიძლება ასევე ამ ნიგის დაგზელებას თქვენთან სხვა ნაწილიც არის ამ სოფლის უკვე თანამედროვე ბოქის და აქედან გამომდინარე პროფესორის მნიშვნელოვანი მოცავდა მადლობა შემდეგ გავაგზავნოთ ყველამ დაჯილდოება. ბატონო კორტენ, ხო, მოგზავნეთ. და გორის მუნიციპალიტეტის მერია გიდების სოფიო დღესთან დაკავშირებით აჯილდოებს გორის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს, მუზეუმების განყოფილების უფროს თინათინ სოსამიძეს საექსკურსიო საქმიანობაში მისწავლი წარმატებების. Saltis Muzeumis Direktors Kavaton Liao Kropidzes. Badri Gasparov, Sazaroda. Kavaton Nati Abdulov. Absolutely.
Да, то дидебис музеум ის გადამეც არის. Дидебис музеумს გადასცემ თქვა წავიქი რა გვარს მილას ტიკამდე ყველა ყველა აქ ვიცა ყველა მეტი არდაჩარული მეტი გოგირდი ისო ეთნოგრაფიული მუზეუმი და ნათია ბერუაშვილი გიდი. ეთნოგრაფიული მუზეუმი და ნატალია ბელენკო გიდი. არა. ნათია გადაწო. ნათია წაუბერზე ბელენკოს. ეთნოგრაფიული და მია ლომაური. Камила Кошорице არის? მოგცა. ეკატერინე ივანიშვილი. ანა ბასიშვილი. ზვიარ შერაზადიშვილი არის? Tamar Koveli. Tamar Ali Koveli. Kedevan Akhobadze, Stalinis Kuzov. Olga Topchishvili aris. Olya. Es Kedevan Spiesi, Olya. Larisa Gazashvili. ესეც ქეთევას გავატაროთ. ზაბური ჭოლიკიძე. ესეც ქეთევას. ო ქეთევას. ქეთევან ხოლაშვილს. რა და ესეც. ნანა ოფიაშვილი. აი გადაეც ნანა ოფიაშვილი. სოფიო ბარბაკაძე. Тамар Йосефიძე არის? ა? არ მოდი თამი. ნანა კალანდაძე არის? ნათია რევაზაძე, არა. ანა კალანდაძე. ანა სრესელი არის? მარიამ შარიკაძე. მანანა ჩუტკერაშვილი. ნანა ცოცხალაშვილი. Лариса Гинкалишвили, Натия Джолгорди, Давидаши, Нури Нархадашвили, Ани Цицикашвили, Диана Турманидзе. Нуну моди так. Диана Турманидзе. Омжанис правда под кадет. Зия Наочашвили, Верхеда. Рамули Куцишвили, Александр Гавакишвили, Кузо. Кадет. Дария Ваша Гашвили, да замолвите. Гадарис Дария Ваша. Диана Бочорадзе. Диана Бочорадзе. Диана Бочорадзе. Диана Бочорадзе. Диана Бочорадзе. Яков Гогебашвили да Манана Хизанишвили. Ванина Зетошвили.
Stalberi, Divica Tatović. Valerij Kozanov, Jaris. Debija Berijanice, Jaris. Mamka Vestavašu. Kamar Klaumi. Ketevan Nadirašu. Kamila Sadarašu. Damunki Debeli. Ekskluzija koli Badri Cikupace. Nevita Gagacnov Badri Cikupace. Ukazava Dedicu. Badri Badri. Ari Ahalgazda Meca. Romelic Zalija Sakutari. Mám sa tu tady chvíli všetná, tam sa meurneoba víny a meurneoba žiamzade, spadať svojho cahy čírs, chýls, gamokal z kechyli, da rogu sa to gazda mecarme, gamodí z bazarze. Badri amave dros, ičo je zúcojeles, da mat agro turizmi z kutky, utareps, ექსკურსიებს და როგორც დამოუკიდებელი გიდი, აი ესე ჩვენი პროვაიდერთა ბაზის წევრია ბატონი ბადრი და როგორც პროვაიდერთა ბაზის წევრი დღეს დავაჯილდოვებთ ყველთან ერთად. ახლა მე გეტყვით, მე დავაჯილდოვებ მოკლედ გორის მუნიციპალიტეტის მერია, გიდების მსოფლიო დღესთან დაკავშირებით, დავაჯილდოვებს გორის მუნიციპალიტეტის კულტურისა და ტურიზმის განვითარების ხელშეწყობის სააგენტოს ტურიზმის განყოფილებას, ტურიზმის სფეროში გატარებული საქმიანობაში მიღწეული წარმატებებისათვის. ბატონო რობერტ, ეს პირადად ბერიისგან კიდევ ერთი მუზეუმი გადმოეცემა გორის მუნიციპალიტეტს, არის გუდაბერტას მუზეუმი. არის ძალიან საინტერესო თემა და აქ გამოჩნდება ალბათ ინგლისის მომზადება, რომელიც ისტორია, რომელიც ჩამოჩამული გუდაბერტაზე მომიდეს და ხალხს გამოსო ინგლისის მომზადება დაკავშირებით. კიდევ ერთი საინტერესო სიმადლობა, ქალბატონებო და ბატონებო. ეხლა, რა თქმა უნდა, ეს სიმბოლურია. მე მინდა იმ ჩემ კოლექტივს, რომელიც ყოველდღიურად ჩართული არიან საქმიანობაში, მადლობა უთხრა თქვენთან ერთად ტურიზმის გაყოფილებს ყველა თანამშრომელს იმ შრომისთვის, რასაც ისინი აკეთებენ. რა თქმა უნდა, გასაკეთებელი ბევრია, ნუ რა მიიქვის, რომ ეხლა რა თქმა უნდა, ყველაფერი წინ გვაქვს, მაგრამ თუ ჩვენ ერთმანეთს არ გავუკვირდებით ბულები და თუ ჩვენ ერთმანეთის შრომა არ დავალთ, ასე სხვა, რა თქმა უნდა, ამას არ გააკეთებს. კიდევ ერთხელ თქვენთან ერთად მე მინდა მადლობა გითხრათ, ბატონებო. მადლობა სამხარეო ადმინისტრაციას, ბატონ გიგის, და მინდა გითხრათ, რომ მე ამასინადაც გითხარით, ალბათ ნახეთ ის კლიპი თქვენ და შემდეგ ბატონ ინკონტეს კლიპიც იყო, იდო ინტერვიუ, სადაც ბატონი კონტესაურობდა გორში იმ ახალ ობიექტებზე, ხოლო ბატონი გიგი შიდა ქართში საუბრობდა ახალ ობიექტებზე და ძალიან საინტერესო ეს არის ტელეჩანაწერი ეს და მინდა ნახოთ ფეისბუქ გვერდებზე და მოისმინოთ თუ რა ახალი პერსპექტივები ველოდება. მე ძალიან მიხარია, რომ ტურიზმის განვითარების კუთხე ამდენი რამე კეთდება. კარგა ხანია, ასე ერთიანად არ დაძრულა ყინული, რომ ითქვია. ეხლა ქალბატონმა თინამ გაგვახარა თავის ახალი ინფორმაციით. ეს მიხარია, როგორც გორელს, იმიტომ რომ არ შეიძლება ჩემ ქალაქში კაი რამე გაკეთდეს და არ გაგვეხარდეს.
ყველაფერი გვიხარია და წარმატებებს ისურვებ. მადლობა ბატონ გიგი სამხარეო ადმინისტრაციას, ბატონ უგზას, თქვენ მადლობა რომ ჩართული ძამდები თამკიპი ყველაფერში. მადლობა მინდა გითხრათ ბატონო კოტე ისევ და ისევ ჩვენ ქალაქის მერიას თქვენი ხელმძღვანელობით. ლაშა. ყველას ყველა გამოდილებას ვინც გვერდში ვიდგას და უდგას მუზოვებს და ჩვენ გიდეს. ხო, ლაშა სიმბოლურად ამოგზავნეთ.